მოსამართლემ გადაწყვეტილება, თქვენი გადაწყვეტილება ნიკა მელიასათვის ახვეთის ღონისძიების დამძიმებასთან დაკავშირებით. ხომ არ მიიღეთ თქვენი დღევანდელი, ასე ვთქვათ, მოსმენიდან თუნდაც გამომდინარე. თუნდაც იმის გამომდინარე, რომ თქვენ მოხვედრილიყავით იმ 20 კაციან სიაში. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ მოხვედრილიყავით აი ამ განხილვაზე და ძალიან დიდი ალბათობით, მე გეტყვით, რომ 100%-იანი ალბათობით საპარლამენტო უმრავლესობას გაუხარდებოდა თქვენი საქციელი და ეს თვით ინიციატივა, როდესაც სააპელაციო სასამართლოში ნიკა მელია მოგმართა და მას პირიქით დაუმძიმეთ, ასე ვთქვათ, აყვეთის ღონისძიების ფორმა და სამაჯური დაადეთ, ხომ არ იმოქმედა ამ პროცესმა თქვენს გადაწყვეტილებაზე ნიკა მელიასთან დაკავშირებით? ბატონ რომან, პირველი ის, რომ თქვენ დამძიმება ახსენეთ, მაინც მინდა ეს საზოგადოებამაც იცოდეს, რადგანაც ასეთი საჯარო ინტერესია. დამძიმებით მართლა შემოვიდა პროკურატურა, გირაოს შეცვლას ითხოვდნენ პატიმრობით. Ну ეს ისე. არ პირველი ინსტანციასთან. ხო, დამძიმებით მართლა შემოვიდა პროკურატურა. ხო, ეხლა რა შეიძლება თქვენ ახლოს გამოიზევას? ჩემი პასუხი იცით რა არის. ეს გადაწყვეტილება არის აბსოლუტურად კანონიერი, აბსოლუტურად მოსამართლის დისკრეციის პარგლებში მიღებული და დღეს რომ ხილავდე ამას იგივე მოცემულობით, იგივე გადაწყვეტილებას მივიღებთ. და ეს წაგადგება თუ არა კენჭისყაში პლენარულ სტომაზე, როდესაც თქვენ საკითხი ამაზე არ ვფიქრობ და საერთოდ ამაზე გათვლებს არც ერთი საკითხი არ ვფიქრობ, რომ თქვენ მაშინ იყავით ამ 20 კაციან სიაში. როდის? არ მახსოვს. როდესაც ნიკა მელიას შესახებ გადაწყვეტილებას ღებულობდით? ვერ გეტყვით. და თქვენ და თქვენი საქციელი და ეს ხდება როგორ იქნებოდა შეფასებული, თუნდაც იმ მოსამართლე და კლანს რომ ეძახიან, თუნდაც დღევანდელი ასე თქვა უმრავლესობის მიერ, ამაზე არც კი გიფიქრიათ. როგორ განმარტავდეთ თქვენ სიტყვას სასამართლო კლანი? პირდაპირ მესმის ეს შეკითხვა, როგორც მისვავთ და რა კონტექსტშიც მისვავთ, იმ კონტექსში მინდა გიპასუხოთ. თუ ვინმე თვლის, რომ სასამართლოს ერთიანობა იმ პრინციპულ საკითხებთან დაკავშირებით, რაც სასამართლოს გამოწვევებს წარმოადგენს, არის კლანური ერთობა, მაშინ ეს მისის. ანუ რანაირი? მე მინდა გითხრათ. რა ნიშნავს კლანური? მე აი ხო პირდაპირ გიხსნით. მოსამართლეთა კონფერენცია, რომელიც სასამართლოს თვითმმართველი ორგანოა, ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე იღებს გადაწყვეტილებას. ფაქტიურად თვითონ მართავს სასამართლოს სისტემას. ეს არის ძალიან დემოკრატიული ინსტიტუტი, სადაც 300 მოსამართლე იღებს მონაწილეობას. თუ ამ მოსამართლეთა კონფერენციის მიერ მნიშვნელოვან საკითხებზე თითქმის ერთხმად, ხა შეიძლება 100%-ით ერთხმად ვერ მიიღებოდეს გადაწყვეტილება, მიიღება გადაწყვეტილება, რატომღაც ჩემ და გასაკვირად ეს ფასდება ხოლმე კლანურ გარდა. მე საქართველოს არ გეკითხებით. ზოგადად, აი როგორ წარმოგიდგენიათ კლანი, როგორ შეიძლება მოსამართლეში ჩამოყალიბდეს, რა ნიშნით? არ